საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით. გაკვეთილის თემა არის მონაცემების შეგროვება. გავარჩევთ სავარჯიშოებს და ამოცანებს. შევხედოთ ცხრილს. ნინიკო დაინტერესდა. მის თანა კლასელებში რომელი ფერი იყო ყველაზე პოპულარული? მან შეადგინა ცხრილი. ჩამოწერა ფერები. ის თავის მეგობრებს ეკითხებოდა თუ რომელი ფერი მოსწონდათ მათ. და მიღებული პასუხის მიხედვით ავსებდა ცხრილს. თითოეული დადებითი პასუხის შემთხვევაში, ანუ იმ შემთხვევაში თუ რომელ ფერს დაასახელებდა მისი მეგობარი, თითო მონაკვეთს უსმევდა. ახლა შევხედოთ ცხრილს. თეთრი ფერი მოეწონა 6 მეგობარს. თითოეული ხუთეული აღინიშნება ასეთ ნაირად. ანუ 6 ბავშვს მოეწონა თეთრი ფერი. შევავსოთ ერთეულების მიხედვით. ეს არის 1 ხუთეული და კიდევ 1 ერთეული. შავი ფერი მოეწონა 2 ბავშვს. ანუ აქ უნდა ჩამოვუსვათ 2 მონაკვეთი. ცისფერი მოეწონა 12 მეგობარს. 12 არის 2 ხუთეული და 2 ერთეული. შევავსოთ 2 ხუთეული და 2 ერთეული. რამდენ ბავშვს მოეწონა მწვანე ფერი? მწვანე ფერი მოეწონა 13 ბავშვს. 13 არის 2 ხუთეული და 3 ერთეული. რამდენ ბავშვს მოეწონა წითელი ფერი? წითელი ფერი მოეწონა 8 ბავშვს. 8 არის 1 ხუთეული და 3 ერთეული. მიღებული მონაცემების მიხედვით, რომელი ფერი იყო ყველაზე პოპულარული მის მეგობრებში? ანუ ყველაზე მეტი ხმა რომელმა ფერმა მიიღო? ეს არის მწვანე ფერი. მწვანე ფერი მოეწონა 13 ბავშვს. რომელი იყო ნაკლებ პოპულარული? ნაკლებ პოპულარული იყო შავი ფერი. ყველაზე ნაკლებად პოპულარული. ის მოეწონა მხოლოდ და მხოლოდ 2 ბავშვს. შემდეგი ცხრილი გვაქვს მოცემული. ახლა ეს ცხრილი შევავსოთ მოცემული რიცხვების 3-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთების მიხედვით. დავიწყოთ. 15 გავყოთ 3-ზე. 15 რომ გავყოთ 3-ზე, ეს არის 5 და ნაშთი ამ შემთხვევაში არის 0-ის ტოლი. თან გავიხსენოთ, როდესაც ნაშთი 0-ია, ესე იგი მოცემული რიცხვი ზუსტად იყოფა 3-ზე. ახლა 21 გავყოთ 3-ზე. 21 გაყოფილი 3-ზე, ეს არის 7-ის ტოლი. ამ შემთხვევაშიც ნაშთი არის 0-ის ტოლი. ესე იგი 21 ზუსტად გაიყო 3-ზე. 25 გავყოთ 3-ზე. 25 რო 3-ზე გავყო, ან 25-ში 3 რამდენჯერ მოთავსდება? მოთავსდება 8-ჯერ. ამ შემთხვევაში ნაშთი არის 1-ის ტოლი. 22 გავყოთ 3-ზე. 22-ში 3 მოთავსდება 7-ჯერ, ხოლო ნაშთი არის 1-ის ტოლი. 23 გაყოფილი 3-ზე. რისი ტოლი არის? 23-ში 3 მოთავსდება 7-ჯერ, ხოლო ნაშთი ამ შემთხვევაში უკვე ტოლი არის 2-ის. 32 გაყოფილი 3-ზე. 32-ში 3 რამდენჯერ მოთავსდება? მოთავსდება 10-ჯერ. ნაშთი რისი ტოლი არის? ნაშთი ამ შემთხვევაში 2-ის ტოლი არის. 26 გავყოთ 3-ზე. 26-ში 3 მოთავსდება 8-ჯერ, ხოლო ნაშთი ტოლი არის 2-ის. ახლა მიღებული შედეგების მიხედვით შევავსოთ მოცემული ცხრილი. რომელია ის რიცხვები, რომლის 3-ზე გაყოფისას ნაშთი 0 მივიღეთ? ეს რიცხვები არის 15 და 21. ჩავწეროთ. ეს არის 15 და 21. რამდენი რიცხვი არის ასეთი? ასეთი რიცხვი არის 2. ახლა ვნახოთ ის რიცხვები, რომლის 3-ზე გაყოფისას
ნაშთი არის ერთის ტოლი. Რამდენია ასეთი რიცხვი, ან რომელია ეს რიცხვები? ეს რიცხვები არის 25 და 22. ჩავწეროთ 25 და 22. Რამდენი არის ასეთი რიცხვი? Ანუ რაოდენობაში უნდა ჩავწეროთ მათი რაოდენობა. Ახლა რამდენია ის რიცხვი, რომლის სამზე გაყოფისას ნაშთი არის ორის ტოლი? ესეთი რიცხვები არის 23, 32 და 26. Სულ რამდენი რიცხვი მივიღეთ? ასეთი რიცხვი არის სულ 3. როგორც ხედავთ, ჩამოთვლილი რიცხვებიდან ყველაზე მეტი აღმოჩნდა ის რიცხვი, რომლის სამზე გაყოფისას ნაშთი არის ორის ტოლი. თან გავიხსენოთ, რომ ნაშთი ყოველთვის არის გამყოფზე ნაკლები. განვიხილოთ ამოცანების სახელმძღვანელოდან. მოცემული გვაქვს მარტისთვის დღეები. თოვლიანი დღე რამდენი იყო? წვიმიანი, მოღრუბლული უნალექო და მზიანი. შევავსოთ მოცემული ცხრილი და შემდეგ უპასუხოთ ამოცანის შეკითხვებს. ზოგან მონაკვეთები გვაქვს მოცემული, ანუ ერთეულები, ხოლო ზოგან დღეების რაოდენობა. ეხლა ნახოთ, რამდენი დღე იყო თოვლიანი. 7 ერთეულია მოცემული, 1 ხუთეული და 2 ერთეული, ანუ 7 დღე. დღეთა რაოდენობაში გვაქვს 10 დღე. 10 რამდენი ხუთეულია? 10 არის 2 ხუთეული. ჩავწეროთ 2 ხუთეული. ახლა 1 ხუთეული და 3 ერთეული. რამდენი დღე გამოვიდა? გამოვიდა 8 დღე. ახლა დღეთა რაოდენობა არის 6. 6 არის 1 ხუთეული და 1 ერთეული. 1 ხუთეული და 1 ერთეული. ახლა გავცეთ ამოცანის შეკითხვებს პასუხი. რამდენი დღე არის მარტის თვეში? მარტის თვეში არის 31 დღე. რამდენი დღე თოვდა? აბა შევხედოთ, რამდენი დღე იყო თოვლიანი? თოვდა 7 დღე. რამდენი დღე იყო ნალექიანი? ანუ წვიმიანი დღე რამდენი იყო? ნალექიანი დღე იყო 10 დღე. რამდენი დღე იყო უნალექო? უნალექო იყო 8 დღე. შემდეგი ამოცანა. კოტე, სანდრო, ვატო, ნიკა და გიორგი ძმები არიან. ვატო სანდროზე 3 წლით უფროსია. გიორგი ვატოზე 3 წლითაა უფროსი. კოტე სანდროზე 9 წლითაა უფროსი. ნიკა სანდროზე 3 წლითაა უმცროსი. ამასთანავე კოტეს ასაკი სანდროს ასაკზე 2ჯერ მეტია. ახლა დავიწყოთ და შემდეგ უპასუხოთ შეკითხვებს. დავაკვირდეთ ამოცანის პირობაში კოტესა და სანდროზე ორი ინფორმაცია არის მოცემული. კოტე სანდროზე 9 წლითაა უფროსი. თან კოტეს ასაკი სანდროს ასაკზე 2ჯერ მეტია. მოდით კოტესა და სანდროს ასაკი გამოვსახოთ მონაკვეთით. კოტეს ასაკი სანდროს ასაკზე 2ჯერ მეტია. მონაკვეთებით რო გავაკეთოთ, ეს თუ არის კოტეს ასაკი, სანდრო კოტე თუ სანდროზე 2ჯერ დიდია, ესე იგი სანდროს ასაკი იქნება მოცემული მონაკვეთის ნახევარი. ეს არის კოტე, ეს არის სანდრო. თან რა თქვა, რომ კოტე სანდროზე 9 წლით უფროსია. ანუ გამოვიდა, რომ აი ეს მეორე ნახევარი არის 9 წელი. ეს თუ 9 წელია, შესაბამისად ეს ნახევარი ყოფილა 9 წელი. რამდენი წლის ყოფილა კოტე? კოტე ყოფილა 18 წლის. ჩავწეროთ მოცემულ ცხრილში. რამდენი წლის ყოფილა სანდრო? სანდრო ყოფილა 9 წლის. ახლა პირობა წავიკითხოთ თავიდან და თან შევავსოთ ცხრილი. ვატო სანდროზე 3 წლით უფროსია. ვატო სანდროზე 3 წლით უფროსია. ანუ რამდენი წლის არის ვატო? ამისათვის სანდროს ასაკს, ანუ 9-ს უნდა მივუმატოთ 3. მაშასადამე ვატო ყოფილა 12 წლის. გიორგი ვატოზე
სამი წლითა უფროსი. გიორგი ვატოზე სამი წლითა უფროსი. ანუ რამდენი წლის ყოფილა გიორგი? ამისათვის ვატოს ასაკს, ანუ 12-ს უნდა მივუმატოთ 3. მაშასადამე გიორგი ყოფილა 15 წლის. ნიკა სანდროზე სამი წლითა უმცროსი. ნიკა სანდროზე სამი წლით უმცროსია. როგორ გავარკვიოთ ნიკას ასაკი? ამისათვის სანდროს ასაკს, ანუ 9-ს უნდა გამოვაკლოთ 3. მაშასადამე ნიკა ყოფილა 6 წლის. ახლა რომელი ძმა ყოფილა ყველაზე უფროსი? ყველაზე უფროსი ყოფილა კოტე. ის 18 წლის არის. რომელი ძმა ყოფილა ყველაზე უმცროსი, ანუ ყველაზე პატარა? ნიკა არის ყველაზე უმცროსი. ის არის 6 წლის. რამდენი წელია განსხვავება ყველაზე უფროსსა და უმცროს ძმას შორის? რამდენი წელი წადი არის განსხვავება? განსხვავება არის 12 წელი. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. იმისათვის რომ გაიწაფოთ მონაცემების შეგროვებაში, განიხილეთ თქვენი სახელმძღვანელოდან მე-6 თავის პარაგრაფი 7 და 8. გისურვებთ წარმატებებს.